გამოშვიდობის, რა ჩემო ძირფასებო. ჩვენ ახლა მოვამზადებთ ხორცს კარტოფილთან და ხახვთან ერთად. აი ისეც რო პირში დნება, ისეც რო ხორცი არ არის რეზინასავით. არის ძალიან მარტივი, ძალიან გემრიელი და ძალიან ძალიან საოცარი. დავიწყოთ. მეორე ვიფიქრე თუ ცოტა ვიფიქრე. ხორცს ისა ეს მომიფიქრე. როგორც ხორცისტმა ვიფიქრე რომ დღეს ყველაზე იდეალური იქნებოდა აი ეს აი ეს ახლა მას გავრეცხ და მე დავჭრი ეს ისინი აქ პატარა წვრილი ესენი რაკვია ძლები და რა შეყავს აი ასე Садик, где? Да, як. Чен сахорцеш. Ах, где ж? Что? Где же? Угу. Не так, что-то там я рад ამაცადე და გეტყვი. რა იყო? რა მოხდა? რა იყო? მოგიერუში. რა დაიწიო? რა იმის? ორისა და უთავაგე. კაგი ხოხო? Да, я хочу, чтобы я замолвилась. Ну и да, не было. Я рано и рано, чтобы я замолвилась. Я тебе и как их уху. Велодебит, как уход. А мы вот и дальше не сгидели, а ходу. Ну, нет.
შემოძიებასება. ან დაახლოებით ამ ვინცეს აი, სალატი იმაზე მეტი უნდა იყოს. კარტოფილი. და ახლა გაჩვენებთ აი ასე. აი ასე ვჭრი. დაახლოებით იმ ხელა კუპიკებად ამ ხელაც არის თვითონ ხორცი. აი ასე. ჭრი ყველას. ეს არის მისი ჩავარდა. ხო. ეგ არ არის არაფრის მარტინს. ის უყვარდა თავის საქმეს. ასანგედო ერთ მითხა. და აი გამირეცხია და გამიდია გაზზე და გაზიც ხო შავია. ესეც ხო შავია და ვეღარ პოვდი ჭკუიდან გადავედი მიკი დანასაცა. აუ რა ვიცი მე. ის რა უყავი ის ქვები? რომელი? რომელსაც აღარ ვიყენ. წვანე? ხო. ყველი არ მიდევს. აა. იმაში გადავედა. ყოსა იმაში. ეს ფუნქციონირებული მეფში არ მინდა რომ რამე იდოს, ჭირდება ხოლმე. ეხლა ბაგანა. ეგეც არ უნდა ყველს ეხლა მახერავს. ამ ხება ქვა. იმ პატარა ციტადგი. ეხლა უნდა გავაკეთო საჭმელი იმას. ო. რამე პატარა შავდოთ იმ ხელა რგინი პატარა მაცივარია და ეხა დაიწყო. დაიწყვი და დამთავრდა. აი ეს. ეხა დავიწყებთ შეწვას. აი ეს. Thank you.
როცა ხორცი ორიენტიდან შეპირწინდება, ამ პერიოდში დავამატებ ზეთს, იმიტომ რომ ზეთი აუცილებელია კარტოფილის კარგად შესაწოვად. ლომაზე ფიქრდება კარტოფილს, იმიტომ რომ მერე აღარ დაემატება უკვე, ამიტომ თავიდანვე ლომაზე ფიქრობ. ამაზე კარტოფილს ამოურევ, თავივე დავაფარებ და ცოტა ხანი მომიწევით და მოიწვიოთ. Ამ ეტაპზე უკვე ძალიან ხშირად მომდევარ იმისთვის, რომ არ რომელიმე არის. ამიტომ საკმაოდ ხშირად ვერეს თავზე დახარება იწვევენ და იმისთვის კარტოფილი გამოიყენებს. აი ამ ეტაპზე უკვე როცა კარტოფილი მომზადდა და როცა ხორცით შემწარია, უკვე ვამატებ თავყალღა და ძილ ხალხს. შეგიძლიათ თქვენ დავამატოთ მინორით, მინორი არ მიყვარს და ჩემი ოჯახის წევრებს არ უყვარს. ამიტომ ჩვენ მინორს არ ვამატოთ, ამოვურებ, ისე დავაფარებ თავზე, მოვაყრებ მარილს და დაველოდები. დაველოდები სანამ ხალხი ჩაი თუშება, და როცა ხალხი ჩაი თუშება, უკვე მთელი კერძი მზად არის.
შევარდე. ერთი ფასი ვასტი გამოვიდა. თუ მოგეწონთ ვიდეო, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. თუ მოგეწონთ რეცეპტი, აუცილებლად გამოიწერეთ არხი. ეხა წავალთ და აღნიშნავთ დღევანდელ დღეს. მიყვარხართ კოცნით და მრავალ ბედნიერ დღეს გისურვებთ. დალაიქება ვიდეოსი და არხის გამოწერა არ დაგავიზრდეთ. პაკა-პაკა.